თქვენ რას იყენებთ თვალის გარშემო დაღლილობისა და სტრესის მოსახსნელად? დღეს მე უნდა გაგაცნოთ სიახლე, რომლის მწარმოებელიც კომპანია Greenway-ია. ეს არის ნაისკოტის ხაზიდან ორი უძვირფასესი პროდუქტი. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი შრატი, რომლის შემადგენლობაშიც არის მწვანე ყავის ექსტრაქტი და ასევე ჰიალურონის მჟავა, რომელიც ნაოჭებთან ბრძოლაში ნომერ პირველი საშუალებაა. მიმიკური ნაოჭები უბრალოდ არ იარსებებს თუ გამოიყენებთ აი ამ საოცარ შრატს თავის პაჩებთან ერთად. შრატს რა წამსაც დავიტანთ თვალის გარშემო, შემდეგ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აი ეს პაჩები, რომელიც, როგორც უკვე აღვნიშნე, არის მრავალჯერადი, აი ესეთი სილიკონის პაჩებია, რომელიც უნდა დავიკრათ თვალის გარშემო, დავიტანოთ ის დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში, უკეთებ ძალიან დიდ ეკონომიას შენს ჯიბეს და რაც მთავარია, ხარ ჯანმრთელი ნაოჭების, დაღლილობისა და სტრესის გარეშე.